ნაციონალურ მოძრაობაზე როგორ შეიძლება გაბრაზდეს. მულტფილმები რო გაუშვა არაზეთ, ამაზე არ აგო პასუხი როგორ ტელევიზია. ადამიანები ვართ, ყველანი შეიძლება ვიყოთ სუბიექტი. აშკარად ყოილების ტირაჟირება როდეს ორად და ცივილიზებულად და დემოკრატიულად. ჩვენ ხვდებით ყველანი მომსწრე იმისა, რომ წინა საარჩევნო კამპანიიდან ქვეყნის წინა პროვოკაციულ ან წინა დესტაბილიზაციის რეჟიმში გადაყვანა უნდათ. სხვა არაფერი ქვია იმ კვლევებს, ეგრეთ წოდებულს, რომელიც დადო რუსთავი ორმა. ხა ჩვენ რუსთავი ორისგან არ გვიკვირს მსგავსი კვლევები, იმიტომ რომ ჩვენ არაერთგზის გვითქვამს, რომ ეს არის ტელევიზია, რომელიც ემსახურება ერთი კონკრეტული პარტიის ინტერესებს და არა ჭეშმარიტების და სიმართლის, თუნდაც სუბიექტური სიმართლის ინტერესებს. არაერთგზის იყო შემთხვევები, როდესაც რუსთავი ორი უბრალოდ გამოდიოდა ჭეშმარიტების და სიმართლის მკვლელად, ეს იყო თუნდაც 26 მაისი, როდესაც ხელისუფლება ცდილობდა იარაღით მოვეკალით, ან ესე ვთქვათ, ხელკეტებით მოვეკალით, ხოლო რუსთავი ორი ცდილობდა პოლიტიკურად მოვეკალით იმ ტყუილებით და იმ ცილისწამებით, რომელიც იღვრებოდა რუსთავი ორის ეთერიდან. ეხლაც იგივე გრძელდება. ჩვენ დავინახეთ მცდელობა იმისა, რომ პრაქტიკულად განთანაბრონ ხელისუფლების და ნაციონალური მოძრაობის რეიტინგი, ხოლო რეალურად ნაციონალური მოძრაობა თავისი სატელიტი პარტიებით, როგორიც არის ალასანიას და ბურჭულაძის პარტიები, პრაქტიკულად უმრავლესობაში მოგვივლინონ, ვერ ეღირსებით, ბატონებო. არა იმიტომ, რომ ქართული ოცნება არის ძლიერი და ქართული ოცნება შეძლებს ამის შეჩერებას, არამედ იმიტომ, რომ ვართ ადამიანები, რომლებიც არ დაუშვებთ ქართველი ხალხის ხელახლა გაუბედურებას და ამას უპირველეს ყოვლისა არ დაუშვებს საქართველოს მოსახლეობა. თქვენ უნდა გესმოდეთ, რომ თქვენი აღარ ჯერათ ამ კვლევების ავტორებს და მის მატირაჟირებელს მიმართავ, აღარ ჯერა საქართველოს მოსახლეობას და გაცილებით უფრო ცუდ საქმეს იკეთებთ ამ კვლევებით, ვიდრე თქვენ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ. რაც არ უნდა ილაპარაკოთ, რაც არ უნდა ეცადოთ, არჩევნები მოვა, მე დარწმუნებული ვარ, საქართველოს მოსახლეობა გამოიჩენს კეთილგონიერებას, მოვა არჩევნებზე, ძალიან ბევრი ადამიანი თქვენი ნების მიუხედავად შემოხაზავს ნომერ 3-ს, ჩვენ აუცილებლად მოვალთ ხელისუფლებაში და აუცილებლად გადავარჩენთ ქვეყანას ამ მავნებლობისაგან, რასაც ტყუილის, ცილისწამების და პოლიტიკური კონიუნქტურის ტირაჟირება ჰქვია. ეს შემიძლია გითხრათ და მოუწოდო მოსახლეობას, რომ არავითარ შემთხვევაში არ დაასხან რუსთავი ორის და ნაციონალური მოძრაობის წისქვილზე წყალი და არავითარ შემთხვევაში არ მიეცენ იმედგაცრუებას და უიმედობას. ამ კვლევების მთავარი ამოცანა სწორედ თქვენი უიმედობა და თქვენი სახში დატოვებაა. ესე რომ გააგრძელეთ ქვეყნისათვის, ქვეყნის უკეთესი მომავლისათვის ბრძოლა, რაოდენ მძიმეც და რაოდენ უიმედოც არ უნდა გეჩვენებოდეთ იგი.